საგამოძიებო სამსახურმა წინასწარი შეთანხმებით ჯგუფის მიერ ყალბი ფულის დამზადება-გასაღების ფაქტზე დააკავა ხუთი მოქალაქე. ბრალდებულები ამზადებდნენ ყალბას ლარიან კუპიურებს და შემდგომში საქართველოს ტერიტორიაზე სხვადასხვა ქალაქებში მიმდებარე სავაჭრო ობიექტებში ახდენდნენ მათ რეალიზებას. დაკავებულების სახლის ჩხრეკისას ამოღებულია ყალბი 100 ლარიანი კუპიურები, ასევე გამოძიების მიერ ამოღებულია ის ტექნიკური საშუალებები, რითაც ხდებოდა ყალბი თანხის დამზადება. გამოძიება მიმდინარეობს აღნიშნულ ფაქტზე 212 მუხლის მეორე ნაწილით, რაც ითვალისწინებს პატიმრობას 7-დან 10 წლამდე ვადით.